себе ми е цесмат. Ахге самартлианоба, да убрундес халх сартмеули конеба. Да, мица да убрундес ачарел глехс, ис мица ромелиц мас екупнис мама паписеулат. Гайгос ყველაბრო араперц არ დავთქო. Рамоденიმე დღეში აი ამ ოფისში დაიწყება ხელმოწერები და კიდე ძალკე შეგატყობინებ. Თელი აჭარის მასშტაბით. Კიდევ ერთხელ ყველას დიდ მადლობას გეუბნებით. აქ მობრძანებისთვის ნამდვილი მამული შვილები და ნამდვილი პატრიოტები ხართ თქვენ. თქვენი იმედი გვაქვს ჩვენ. Და დღეს აქ არავინ არ არის მასული ირბაინაშვილის გამო ეს ყველას უნდა ესმოდეს. Ჩვენი შვილების მომავლისთვის ვართ აქ მოსულები. ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის ვართ აქ მოსული. Და კიდევ ერთხელ ამ აქციიდან უნდა ვთქვათ საქართველო უპირველეს ყოვლისა. Და ქართველი კაცი ჩვენ სამშობლოში, მის სამშობლოში მონადა ჩაგრული არ უნდა იყოს. Ქართველი კაცი უნდა ხარობდეს ამ ქვეყანაში, მის სამშობლოში და მერე ყველა ჩვენი ძმები და ჩვენი ნათესავები, დედა მყავს უკრაინელი სხვათა შორის. ამ აქციიდან კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს მივესალმები ჩვენ. ნახოს ნაცმოძრაობა რამდენი ვართ მარტო ბათუმში. ეს ორი კაცი მოვაო, ვერ გაგახარეთ, ვერა, ნაცისტებო. Და არც გაგახარებთ კიდე. Ჩვენი საპროტესტო კამპანია რა თქმა უნდა გაგრძელდება. ერთ კვირაში აი ამ ოფისიდან დაიწყება ხელმოწერების შეგროვება. კიდევ ერთხელ კაფეო თქვათ, ერთი მიცეს ხელისუფლებამ პოლიტიკური შეფასება. რა მართლობა იყო სააკაშვილის რეჟიმი? რას თან ქონდა საქმე? დაარქვას რეჟიმს რეჟიმის სახელი და მეორე. აჭარაში გლექს ეკუთნოდეს მიცა. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე თბილისში გაზაფხულზე. მადლობა. დაიხარეთ, მეფა დაგლოცოთ. იცოცხლეთ. მადლობთ ყველას, მადლობა. მეფა დაგლოცოთ. Спера да варди спера ваду.
ასისტენტ.